გაპატი ერთი წოდე. რა ქვია? ლუკა. ლუკა. ოჩა. თბილისი და ხა? ბათუმელი. ბათუმელი ხარ, იმიტომ ხარ ესეთი ძალიან მაგარი. ბათუმელები მაგრები ხარ. ყველა ძალიან მაგრები ხარ ბათუმელი. ლუკა, მეტი რა ვქნა, სამივე შემოვტრიალდით და ძალიან მოგწონ ხარ სამივეს და აბა შენიც ეხლა. მართლა ყველა ძალიან დიდი მადლობა და სტეფანეს ერთში. მილოცა. მილოცა საყვარელო, დიდი მადლობა. არ გარგაჩყლიკო ჯანზე ხარ? ახლა მეც ამწევს. რინაცო. აბა. მაგარი კაცი ხარ თო? მაგარი ბიჭი ხარ ძალიან. ძალიან მაგარია, გილოცავ. წარმატებას გისურვებ. მაგარი ხარ ბიჭებო. მადლობ. დიდი მადლობა. და შევხვდებით რა დათმობილი ვარ. არ ვიცი მეორე კარგი დროს დავაგავატარებ ერთად. აბა შენც. მაგარი.